და გამოშვებას დღეს სხვა თემებით განვაგრძობთ. იუსტიციის სახლი საჯარო იურიდიულ პირად ყალიბდება და ის ცალკე სტრუქტურად გარდა იქმნება. ამის შესახებ დღეს გიორგი ვაშაძემ განაცხადა. მინისტრის მოადგილემ სპეციალურ ბრიფინგზე იუსტიციის სახლი ერთ-ერთ ყველაზე ნოვატორულ და თანამედროვე უწყებად შეაფასა. ამიერიდან იუსტიციის სახლში მოქალაქეები მათთვის სასურველ ნებისმიერ მომსახურებას მიიღებენ. ნინო ვიბლიანი გიამბობთ. მოეთხოვება არ ნაკლებ სამწლიანი გამოცდილება მენეჯერულ პოზიციაზე მუშაობის, ასევე მართვის პროცესების აწყობის კუთხით მუშაობის გამოცდილება, გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღების უნარი, მოქმედების ინიცირების უნარი. ადამიანი, რომელიც ამ მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ინოვაციური უწყების დირექტორი გახდება. სხვადასხვა უწყების სერვისებს ამიერიდან ერთი იუსტიციის სახლი გააერთიანებს. სრულიად ახალი სამენეჯმენტო სტრუქტურა ლიდერობაზე იქნება დაფუძნებული. დირექტორის თანამდებობა ბაზე კონკურსი იუსტიციის სამინისტრომ ცოტა ხნის წინ გამოაცხადა. ეს არის მენეჯმენტის სისტემა, რომელიც თითოეული ადამიანის ინიციატივაზე არის აგებული და ყველა თანამშრომელი იღებს საერთო მართვის პროცესში მონაწილეობას. და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან კვალიფიციური კადრი იყოს ხელმძღვანელი სწორედ აი ამ ახალი და უზარმაზარი სტრუქტურის, რომელსაც ჩვენ შევხვდით. სანამ იუსტიციის სახლი ახალ თანამშრომელს მიიღებს, მანამდე ის საჯარო სამართლის იურიდიული პირი გახდება და ცალკე ორგანიზაციად ჩამოყალიბდება. იუსტიციის სახლი მოქალაქეებისთვის ერთადერთი შეხების წერტილი იქნება. ისინი მათთვის სასურველ ნებისმიერ მომსახურებას არა საჯარო ან სამოქალაქო რეესტრში, არამედ იუსტიციის სახლის ერთ სერვის ცენტრში მიიღებენ. მოქალაქე, როდესაც მიმართავს იუსტიციის სახლს კონკრეტული მიზნისთვის, შემოსული განაცხადი უკვე მუშავდება, მზადდება, საჭირო დოკუმენტაცია უკვე სამოქალაქო რეესტრში, საჯარო რეესტრში და კვლავ უბრუნდება იუსტიციის სახლს იმისათვის, რომ მან მიაწოდოს უკვე გამზადებული პროდუქტი. იუსტიციის სამინისტროში ნებისმიერი თანამშრომლის მიღება ყველა პოზიციაზე რამდენიმე ეტაპიანი კონკურსით ხორციელდება. განცხადების საფუძველზე შერჩეული კანდიდატები ტესტირების ჯგუფური და ინდივიდუალური გასაუბრების წარმატებით გავლის შემთხვევაში გამოსაცდელი ვადით მათთვის სასურველ პოზიციაზე ინიშნებიან. იუსტიციის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ ვაკანსიაზე მიიღება კონკურსში მონაწილეობა, ეს შეეხებოდა რუსთავის იუსტიციის სახლის მენეჯერობას. გავიარე კონკურსის რამოდენიმე ეტაპი, მათ შორის ეს იყო გასაუბრება სამინისტროს ხელმძღვანელობასთან, სადაც ფოთლდებოდა ასე ვთქვათ პრეზენტაციების, ასე ვთქვათ კეთების უნარჩვევები, მართვის და მენეჯმენტის სხვადასხვა უნარჩვევები. იუსტიციის სახლში გამოცხადებული ვაკანსიების მიმართ დაინტერესება მაღალია. მხოლოდ 2011 წელს სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსებში მონაწილეობის მიღების სურვილი 19199-მა ადამიანმა გამოთქვა. აქედან 467 ადამიანი იუსტიციის სამინისტროს თანამშრომელი გახდა, ხოლო 263-მა კანდიდატმა კი უწყებაში სტაჟირება უკვე გაიარა.